მოგესალმებით QG Limits Robotics Academy-ის სახელით. მე ვარ გიორგი აფრთვენძე და წარმოგიდგენთ ანალოგური ელექტრონიკის კურსის შემდეგ გაკვეთილს, რომელიც ეხება ელექტრულ ცველებს. სანამ ახალ მასალაზე გადავალთ, მინდა რომ წინა გაკვეთილის მასალა მოკლედ გავიმეოროთ და ჩვენ წინა გაკვეთილზე ვისაუბრეთ ტრანსფორმატორზე. ტრანსფორმატორი ეს იყო მოწყობილობა, რომლის საშუალებითაც შეგვეძლო ცვლადი ძაბვის გარდაქმნა უფრო მეტ ძაბვად, ან უფრო მცირე ძაბვად, ანუ ძაბვის ამაღლება, ან ძაბვის დადაბლება, რაც უკუპროპორციულად იწოვდა დენის გასტას და დენის შემცირებას. აი ეს ტრანსფორმატორი იყო შემდგარი: პირველადი ხვიისგან, მეორადი ხვიისგან და გულარისგან. ასევე მნიშვნელოვანი იყო ისიც, რომ პირველად ხვიაზე და მეორად ხვიაზე ძაბვა იყო სიმფაზური, ანუ ერთნაირ ფაზაში, როცა აქ იზრდებოდა, აქაც იზრდებოდა ძაბვა. ასევე წინა გაკვეთილზე ვისაუბრეთ ცვლადი დენის და ძაბვის გამართვაზე, რისთვისაც ვიყენებდით დიოდურ ბოგირს. ამ შემთხვევაში ჩვენ ხედავთ, რომ 4 დიოდისგან დამზადებული ბოგირის საშუალებით ძაბვა, ცვლადი ძაბვა, რომელიც ხანდადებითი მნიშვნელობის, ხანმარყოფითი მნიშვნელობის იყო, გარდაიქმნა სულ დადებით მნიშვნელობის ძაბვად. ამ შემთხვევაში მოხდა ძაბვის გამართვა და ამისთვის გამოვიყენეთ დიოდური ბოგირი. თქვენ ხედავთ, რომ წვილ-წვილად ხან ამ დიოდებში გადის დენი, ხან ამ დიოდებში, რაც გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ნებისმიერ ეტაპზე ძაბვის მნიშვნელობა იყოს დადებითი. ანუ ამ შემთხვევაში კიდევ ერთხელ ვიტყვით, რომ მოახდინეთ ძაბვის გამართვა. ანუ გამომავალ ფეხებზე ძაბვა არის ყოველთვის დადებითი. ჩვენ დღეს უნდა ვისაუბროთ ელექტრომცველებზე და რისგან გვიცავს ეს ელექტრული მცველი. ზოგადად ელექტრომცველებს გამოვიყენებთ სქემაში, ელექტრული სქემის დასაცავად, და ყველა ეს დიდი საფრთხე, რაც კი შეიძლება ელექტრულ სქემას მოუვიდეს, ეს არის მოკლე ჩართვა. მოკლე ჩართვა ჩვენ ვიცით ომის კანონის თანახმად, თუ წრეჩი წინაღობა შემცირდა, ეს გამოიწვევს დენის გაზრდას. ხოლო ჯოულენცის კანონის თანახმად ვიცით, რომ წრეჩი გამოყოფილი სითბო, აი გამტარში დენის გავლენას გამოყოფილი სითბო დენის კვადრატის პროპორციულია. ანუ თუ წინაღობის შემცირება გამოიწვევს დენის გაზრდას, ეს კი დენის კვადრატის პროპორციულად გამოიწვევს წრეჩი გამოყოფილი სითბოს რაოდენობის გაზრდას, რამაც შეიძლება დააზიანოს სქემა, რამაც შეიძლება დააზიანოს სხვადასხვა მოწყობილობები. და იმისთვის, რომ ძვირადღირებული მოწყობილობები არ დაგვიზიანოს ამ მოკლე ჩართვამ, წლების გადასარჩენად, ასე ვთქვათ, სქემის გადასარჩენად ვიყენებთ კომპონენტებს, რომელსაც ელექტრულ მცველებს ბუწოდებ. აი ამ გიფსზე კარგად ჩანს, რომ თავიდან როცა ეს ჩამრთველი არ არის ჩართული, სამივე ნატურა ანთებული არის. როგორც კი ამ ჩამრთველს ჩავრთავთ, მაშინ ფაქტობრივად ჩამოკლდება წრედი ნაწილობრივ, რაც გამოიწვევს აი ამ მიმართულებით დენის გავლას. ეს ამ შემთხვევაში ვიტყვით, რომ დენმა გაიარა მარტივი გზით, ანუ არ გაიარა ამ ნატურაში, წინაღობაში არ გაიარა და ამ წინაღობაში არ გაიარა, რამაც გამოიწვია ამ ნათურების გათიშვა. ანუ ფაქტობრივად ნაწილობრივ ჩამოკლდა ეს წრედი და მხოლოდ ამ ნათურაში გაიარა დიდმა დენმა. მე თავი ვხედავთ, რომ როცა სამივეში გადის დენი არ კაშკაშებს სამივე კარგად, ანუ მცირე დენი გადის მათში, ხოლო როცა ჩამოკლდა წრედი და ამ შემთხვევაში უფრო მეტი დენი გაივლის ნატურაში, მაშინ ის უფრო მეტად ანათებს. ეს არის მთავარი მიზანი, რომ მოკლე ჩართვისგან დავიცვათ ჩვენი სქემა. ზოგადად, რაც შეეხება მცველებს, უფრო ზოგადად რო ვთქვათ, პირველი მცველი შეიძლება იყო მეხამლიდი. შეიძლება მივიჩნიოთ, რომ ეს იყო მეხამლიდი, იმიტომ რომ ელექტრული განმუხტვისგან
ცავდა ეს განუხტვის შედეგად მიღებული ზიანისგან გვიცავდა ეს მეხამრიდი. თქვენ იცით, რომ ელვის დროს ხდება განმუხტვა და დიდი რაოდენობით დენი გადის ამ დროს სადენში ან კონტაქტში, რაზეც განიმუხტება ეს დამუხტული ღრუბელი და ამ შემთხვევაში შეიძლება ვთქვათ, ხეს დაეცეს მეხი და წაეკიდოს ცეცხლი ან შენობებს დაეცეს მეხი და ეს გამოიწვევს მათ დაზიანებას და იმისთვის, რომ თავი ავარიდოთ ასეთ ზიანს, ხშირად შენობის თავზე აი ასეთი ტიპის კონტაქტს ათავსებენ, რომელიც არის გაგრძელებული მთელი შენობის სიმაღლეზე და ეფლობა მიწაში, ანუ მიწასთან არის კავშირში, რომ აი ამ განმუხტვისას დენმა გაიაროს მეხამრიდის საშუალებით და განიმუხტოს მიწაზე. და ამით გადავარჩეთ თქვათ ჩვენ შენობებს. პირველი ასეთი მეხამრიდი ცნობილ ბენჟამინ ფრანკლინს უკავშირდება, რომელმაც 1752 წელს შექმნა ეს მეხამრიდი. საკმაოდ სახალისო ისტორიებიც ახლდა თან აი ამ მეხამრიდის გამოყენებას, თავიდან ეშინოდა მოსახლეობას, რომ ეგონათ, რომ ეს ასე ვთქვათ იწვევდა რაღაც ბუნების ძალებს საბრძოლველად და მერე ამიტომ ხდებოდა განმუხტვა და ასე შემდეგ. სხვა ბევრი თეორია ჰქონდა ხალხს. ასევე რომ შეხედეს, რომ მეხამრიდი არ გადიცავდა შენობებს მეხის დაცემისგან, შემდეგ ქონგებსაც გაუკეთეს ასეთი ცირე მეხამრიდი, ასე ვთქვათ, რომელიც შემდეგ დარჩა ტრადიციად და დღევანდელ ქონგებსაც აქვს შენარჩუნებული, რომელიც ასე ვთქვათ თითქოს მეხისგან დაიცავდა ქონგას, მაგრამ რეალურად, რა თქმა უნდა, როცა ტარზე ხელი გვაქვს მოკიდებული, ეს არ დაგვიცავს მეხისგან და თუ დაეცა ქოლგას, ეს ვერ გადაგვარჩენს ასე ვთქვათ დაზიანებისგან. რაც შეეხება სქემის დაცვას, ერთ-ერთი ყველაზე საიმედო საშუალება სქემის დაცვისთვის არის მინის მცველი. მინის მცველი ეს არის კომპონენტი, რომელშიც მინის მილში არის მოთავსებული მცირე განკვეთის სადენი. სხვადასხვა ამპერიანი არის ეს მინის მცველი და იმ დენს თუ გადააჭარბა, რაც მისი სრული დენის მნიშვნელობა არის, ამ დენს თუ გადააჭარბა, შიდა სადენი გათბება და იმდენად გათბება, რომ გაწყდება და თვითონ დაზიანდება ეს სადენი და სქემას გადააქცევს, ასე ვთქვათ. სამწუხაროდ ეს მინის მცველის უარყოფითი მხარე არის ის, რომ ის არის ერთჯერადი, ერთი გამოყენებისთვის არის მხოლოდ მუშა, იმიტომ რომ როცა გაწყდება ეს სადენი, მეორეჯერ ამას აღარ გამოიყენებ, უნდა შევცვალოთ მინის მცველი. თუმცა გვაქვს მრავალჯერადი გამოყენების, ასე ვთქვათ, მრავალჯერადი გამოყენების მცველი, რომლის ერთ-ერთი მაგალითი არის თერმისტორი, ანუ თერმორეზისტორი. უფრო კონკრეტულად ჩვენ ვიყენებთ PTC ტიპის თერმისტორს მცველად. ეს არის ისეთი თერმორეზისტორი, რომელიც ტემპერატურის გაზრდის შედეგად ზრდის წინაღობას. ანუ თუ თერმისტორი მაქვს ჩართული წრეში და ამ წრეში გაიარა დენმა, დენის გავლის შედეგად ის გათბება, ხოლო გათბობის შედეგად მისი წინაღობა გაიზრდება და ეს დაგვიცავს დიდი დენის გავლისგან, ასე ვთქვათ. ამ შემთხვევაში PTC ტიპის თერმისტორს გამოვიყენებთ როგორც მცველს. მისი სქემატური აღნიშვნა სლაიდზე არის მოცემული. შემდეგი მცველი, რომელიც ჩვენ უნდა განვიხილოთ, ეს არის ვარისტორი. ვარისტორი არის ნახევარგამტარული ნივთიერებისგან დამზადებული კომპონენტი, რომელიც ასე ვთქვათ იცვლის წინაღობას ძაბვის მიხედვით. დაბალ ძაბვაზე წინაღობა მაღალია, მაღალ ძაბვაზე წინაღობა დაბალია. და მისი ამ თვისების გამო ის უნდა ჩავთვლოს კომპონენტის პარალელურად, რადგან ძაბვის გაზრდის შემდეგ გაზრდილმა დენმა მასში გაიაროს და ამით თქვათ დავიცვათ კომპონენტი და არ დაზიანდეს კომპონენტი. ვარისტორის პირობითი აღნიშვნა სქემაზე არის გამოსახული, ასევე ვარისტორი არის მრავალჯერადი გამოყენებისთვის.
შემდეგი მცველის ერთ-ერთი სახე, რაც უნდა განვიხილოთ, ეს არის ბიმეტალური ფირფიტა. ანუ ეს არის ორი სხვადასხვა ნივთიერებისგან დამზადებული ფირფიტა, რომელთაც სხვადასხვა თერმული გაფართოების კოეფიციენტი აქვთ. ანუ ეს რას ნიშნავს? თავიდან აი ამ კონტაქტზე და ამ კონტაქტზე მოდებული არის ძაბო, ანუ აქაც დენი, და ამ დენის გავლის შედეგად ეს ფირფიტა თბება და თუ რაღაც კონკრეტულ დენის მნიშვნელობას გადააჭარბა და ასე ვთქვათ ზედმეტად გათბა ეს ფირფიტა, ეს გამოიწვევს გაფართოებას ამ ნივთიერებისას, და რადგან სხვადასხვა გაფართოების კოეფიციენტი აქვთ ამ ნივთიერებებს, ის აიზნიქება ერთი მიმართულებით და ასე ვთქვათ მოხდება კონტაქტის გაწყვეტა და ამით გაითიშება წრედი. ანუ ასეთ შემთხვევაში ფიმეტალური ფირფიტისგან დამზადებული მცველი მრავალჯერადი გამოყენების არის. ასევე ჩვენ უნდა განვიხილოთ ავტომატური ამომრთველი, რომელიც ყველაზე უფრო დახვეწილია, თქვათ ჩვენ რასაც ვიყენებთ საცხოვრებელ სახლებში, და ის არის რა თქმა უნდა მრავალჯერადი გამოყენების. ის შეიძლება იყოს ბიმეტალური ფირფიტისგან დამზადებული და ასევე არის დამზადებული რელესგან, ასე ვთქვათ ელექტრომექანიკური ამომრთველი არის ის, და თუ წრეში დენმა რაღაც ნიშნულს გადააჭარმა, ამით გაიზდება რა თქმა უნდა რელეში გამავალი დენი, ამით გაიზდება მისი მაგნიტური ველი და ამორთავს კონტაქტს. და ამის შემდეგ ამით გადაგვარჩენს ჩვენ თქვათ მოკლე ჩართვისგან, ან რაიმე სხვა დაზიანების შემთხვევაში მოკლე ჩართვა თუ მოხდა ამისგან დაგვიცავს, მაგალითად თუ დენცქვიტაში პლუსი და მინუსი პირდაპირ შეერთა ვინმე თქვათ შემთხვევით, ან დაზიანებული იყო ხელსაწყო და ჩამოკლდა წრედი, აი ამისგან გაიზრდება წრეში დენი, რაც გამორთავს აი ამ ავტომატურ ამომრთველს, ამორთავს ავტომატურად და ამით გადაგვარჩენს ჩვენ თქვათ ხანძრისგან ან სხვა დაზიანებისგან. ეს ავტომატური ამომრთველი სახლში ენდება თქვათ ერთი ცენტრალურ კაბელზე და ასევე ენდება სხვადასხვა ოთახებში. ცალ-ცალკე მაგალითად სამზარეულოსთვის ცალკე უფრო მცირე ამპერაჟის ავტომატური ამომრთველი ყენდება. აი ამ ავტომატური ამომრთველის დაყენებისას უნდა გავითვალისწინოთ ის სიმძლავრეები, რა სიმძლავრეების მოწყობილობებსაც ჩავრთავთ მაგალითად სამზარეულოში, უნდა დავთვალოთ ჯამური სიმძლავრე, შესაბამისად უნდა გამოვითვალოთ მაქსიმალური დენი, რა დენის გავლა მოუწევს წრეში, ასე ვთქვათ, ყველა მოწყობილობის ჩართვის შემთხვევაში, და შესაბამისად უნდა დავაყენოთ ავტომატური ამომრთველი მხოლოდ სამზარეულოსთვის თქვათ. და თუ სამზარეულოში მოხდა მოკლე ჩართვა, ეს არა მთლიანი სახლის გათიშვას გამოიწვევს, არამედ სამზარეულოს ნაწილის ელექტროობის გათიშვას გამოიწვევს, ამიტომ ყენდება ცალ-ცალკე ოთახების ნაწილზე, მაგალითად სამბაზარულოსთვის ცალკე, აბაზანოსთვის ცალკე, საძინებლებისთვის ცალკე ავტომატური ამომრთველები. ეს არის ზოგადად, რაც უნდა გვესაუბრა მცველებზე. ახლა განვიხილოთ ჩვენი ლაბორატორიული სამუშაო. ლაბორატორიულ სამუშაოში პირველი სქემა არის PTC ტიპის თერმისტორში გამავალი დენის გაზომვა. აი ამ სქემას ავაწყობთ, გავაცხელებთ PTC ტიპის თერმისტორს და ნახავთ, როგორ შეიცვლება წრეში გამავალი დენი. შემდეგი სქემაც თერმისტორით არის დამზადებული, ONTC ტიპის თერმისტორით, და ასევე ჩართული არის წრეში გამახურებელი, ასე ვთქვათ, რაიმე მოწყობილობა. აი ამ მოწყობილობის ჩართვის დროს, ან თავიდან სულ ჩართულია ეს მოწყობილობა, ანუ ცხელდება, ამით გააცხელებს ეს ONTC ტიპის თერმისტორს, რაც გამოიწვევს ამ თერმისტორის წინაღობის შემცირებას, და ეს კი გამოიწვევს პირველი ტრანზისტორის ჩართვას და ამით რელი, ასე ვთქვათ, მიიზიდავს კონტაქტს და ამორთავს, ასე ვთქვათ, აი ამ გამახურებას, ანუ გამორთავს, და იქნება ამ გამორთულ მდგომარეობაში შეინარჩუნებს ამ
გამორთული მდგომარეობას, იმისთვის რომ თავიდან ჩართოთ ეს მოწყობილობა, ანუ გამახურებელი ღილაკს უნდა დავაჭიროთ ხელი. აი ამ სქემის ვიზუალური მხარე ასეთია, რეალურად ჩვენ რო ავაწყობთ სქემას ვირტუალურ ლაბორატორიაში, ის ასე გამოიყურება. თქვენ უნდა აწყოთ ეს სქემები და თქვენს მასწავლებლებს გავგზავნოთ. შემდეგი სქემა ასევე არის ბარლინგტონის წყვილით და ხელის კონტაქტებით, ანუ თუ ჩვენ აქ მოგვიდებთ ხელს, აი ამ ორ კონტაქტს ჩვენში გაივლის დენი, ცირე დენი, რაც აი ამ ტრანზისტორს გახსნის, შემდეგ ეს ტრანზისტორი ამ ტრანზისტორს გახსნის და ეს გამოიწვევს რელეს ჩართვას, რაც გამოიწვევს ძრავის დატრიალებას. შემდეგი სქემა არის ასე ვთქვათ სიგნალიზაცია, რომელიც დამზადებული არის ფოტოდიოდისგან და ინფრაწითელი ნათურისგან. და როცა ისინი ერთმანეთს ანათებენ, აი ამით ამ შემთხვევაში აი ამ წრეში დენი ამ მიმართულებით გადის და ეს ტრანზისტორი არ არის გახსნილი. როგორც კი აქ შეწყდება სიგნალი, ანუ აქ რაიმე გაივლის, ან თქვათ ხელს მოვათავსებთ, ხო, ანუ შეწყდება ინფრაწითელი გამოსხივება ფოტოდიოდზე. ამით მისი წინაღობა შემცირდება, რაც გამოიწვევს ტრანზისტორის გახსნას, რაც გამოიწვევს რელეს ჩართვას და ეს გამოიწვევს ძრავის დატრიალებას. შემდეგი სქემა გვაქვს კონდენსატორით და წინაღობით, ხოლო მარჯვენა მხარე არის უცვლელად. ამ შემთხვევაში ძრავის ნელა ჩართვა მოხდება, ანუ თავიდან აი ამ წრეში პირველად დაიმოხდება ეს კონდენსატორი ნელ-ნელა და ნელ-ნელა აი აქეთ გამავალი დენი ან გაიზრდება, ანუ თავიდან ამ წრეში გადის დენი, ხოლო შემდეგ აი ამ მიმართულებით გადის დენი, ანუ ეს ტრანზისტორი გაიხსნება, რაც გამოიწვევს რელეს ჩართვას, ეს კი გამოიწვევს ძრავის დატრიალებას. ხოლო ღილაკზე ხელის დაჭერით ამ კონდენსატორის განმუხტვა მოხდება და იგივე პროცესი დაიწყება თავიდან. ანუ ჩვენ ასევე ამ შემთხვევაში კონდენსატორს ვიყენებთ როგორც მცველს, ანუ გარდამავალი პროცესებისგან რო ვიხსნათ, ასე ვთქვათ, ძრავი არ დაზიანდეს, ვაგვიანებთ ძრავის ჩართვას, ანუ ამისთვის გამოვიყენებთ კონდენსატორს. ეს იყო სულ ჩვენ დღევანდელი გაკვეთილი, რაზეც მინდოდა რომ ვესაუბრა. ახლა თქვენ უნდა აწყოთ ეს სქემები და გაუგზავნოთ თქვენს მასწავლებელს. მადლობა ყურადღებისთვის.